რიგარეშ შეხვდომა პარლამენტში საგაზაფხულო სესია ივნისის მესამე პარასკევს უნდა დაიხუროს. შესაბამისად საკანონმდებლო ორგანოს მთელი რიგი საკითხების საბოლოოდ დასამტკიცებლად კიდევ სამჯერ მოუწევს ხდომის გამართვა. თუ რა საკითხები განიხილეს კანონმდებლებმა, ამის შესახებ ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნოდარ, უფრო დაწვრილებით რო გითხრა, რა საკითხებზე ისაუბრეს პარლამენტარებმა? ამ წუთებში პარლამენტის რიგგარეშე შეხვედრაზე შესვენებაა გამოცხადებული. მანამდე კი დეპუტატებმა რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი განიხილეს, მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იყო სულ ცოტა ხნის წინ შედგა სიების დაზუსტების კომისიისა და იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის პავლე კუბლაშვილის შეხვედრა. აქ მამკა კაცეტაძე კონკრეტული წინადადებებით მოვიდა და კონკრეტული წინადადებების შესთავაზა საკანონმდებლო ორგანოს. ერთ-ერთი მათგანის თანახმად სულ ცოტა ხნის წინ კონსტიტუციაში შესული ცვლილებები, რომელიც ევროკავშირის მოქალაქეს აძლევს არჩევნებში მონაწილეობას და ასევე ხმის მიცემის უფლებას, იყო რეგისტრაციასთან დაკავშირებით. თუ სად მოხდებოდა ამ კონკრეტული პირების დარეგისტრირება მოქმედ რედაქციაში, ეს იყო გათვალისწინებული მხოლოდ თაცმინდაში. მამუკა კაცეტაძე წინადადებით კი ისითხოვს ყველა საარჩევნო ოლქში მოხდეს ამ კანდიდატების და ასევე ამ მრჩევლების რეგისტრაცია. რაც შეეხება მეორე წინადადება, რომელიც დღეს მამუკა კაცეტაძე მიურიდიულ კომიტეტს შესთავაზა, იყო ის, რომ სიები, რომელსაც უკვე სიების გადამოწმების კომისია დააზუსტებს, ასევე მიეცეს კომისიის წევრებს იმის შესაძლებლობა, რომ გადააზუსტოს და შეადაროს ის სიები, რომელიც თავად საარჩევნო უბნებზე იქნება უკვე მიტანილი. ფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია უფლებამოსილებები კომისიის არჩევნების დღესთან დაკავშირებით, როდესაც კომისიას ექნება უფლება, რომ გადაამოწმოს სიები რამდენად ზუსტი ჩავიდა ადგილზე უბნებზე. ასევე მნიშვნელოვანია ზოგადად უფლებამოსილება გამოსწორდეს ის გარკვეული უზუსტობები, რაც შეიძლება სიებთან დაკავშირებით გამოვლენილი იყო კარ გადამოწმების დროს. ჩვენ გვაქვს ჩვენი ინიცირებული წინადადებები საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით. ერთის მხრივ ევროკავშირის წევრი ქვეყნის მოქალაქეების მხოლოდ მთაწმინდის ოლქში რეგისტრირებასთან დაკავშირებით ქონდა განსხვავებული პოზიცია, რომ ისინი სიაში უნდა იყოს შეყვანილი იმ მისამართზე, სადაც მათი ფაქტობრივი საცხოვრებელი ადგილია. რაც შეეხება სიების გადამოწმების კომისიის გარდა, დღეს საკანონმდებლო ორგანოში განიხილება ასევე ლაზიკას განსაკუთრებულ სტატუსთან დაკავშირებით თემა და პროცედურის თანახმად სწორედ ლაზიკას განსაკუთრებული სტატუსი ორგანული კანონით უნდა განისაზღვროს, ხოლო ორგანული კანონის განსაზღვრის შემდეგ უკვე შევა კონსტიტუციაში ცვლილებები, როგორც მართველი გუნდი აცხადებს, რომელიც ინიციატორია თავად ამ კანონპროექტის. ლაზიკას განსაკუთრებული სტატუსი არის საჭირო იმისთვის, რომ მას ჰქონდეს საგადასახადო შეღავათები და მოიზიდოს მეტი ინვესტორი, თუმცა დღეს არაკონკრეტებდნენ მართველგუნდში რაში ჭირდება მართველგუნდს და ხელისუფლებას. ლაზიკას განსაკუთრებული სტატუსი იყოს კონსტიტუციით გამყარებული, როცა საგადასახადო შეღავათების დაწესება კონკრეტული ქალაქისთვის კანონითაც არის შესაძლებელი. ჩვენთვის ლაზიკა არის ახალი შესაძლებლობები ახალი საქართველოს, იმიტომ რომ ეს არის საშუალება დასაქმების, ეს არის საშუალება ინვესტიციების მოზიდვის, ეს არის საშუალება ახალი ისეთი გარემოს შექმნის, რომელიც მიმზიდველი იქნება არა მხოლოდ ბუნებრივი გეოგრაფიული ადგილობრივების გამო, არამედ იმის გამოც, რომ ბიზნეს კეთებისთვის, ბიუროკრატიასთან ურთიერთობისთვის და ყველა სხვა მიმართულებით აქ იქნება განსაკუთრებით ხელსაყრელი პირობები. ბავშვი ჯერ არ დაბადებულა და აბრაამს არ ქმევენ, ასე არის ამ ლაზიკას საქმე. ჩვენ საერთოდ წინამდეგები არასოდეს ყოფილვართ ქართული ქალაქების განვითარების, ქართული რეგიონების განვითარების, მაგრამ ჩვენ გვჭირდება დასაბუთებული გეგმა, მიზანი და ამოცანა. ჯერჯერობით ვერავინ აგვიხსნა გასაგებად და დამაჯერებლად, საიდან უნდა მოვიდეს ეს ფული და სად გვაქვს ზედმეტი, რომ ახლა ახალი ქალაქების მშენებლობას ვიწყებთ. დღევანდელ რიგგარეშე შეხვდომაზე ასევე განიხილება საგადასახადო კოდექსში შესატანი ცვლილებებიც, რომელიც ითვალისწინებს გრძელვადიანი დაგროვების სისტემას და მაგალითად მოქალაქე, რომელიც იხდის საშემოსავლო გადასახადს, არის დასაქმებული, იგი საშემოსავლო გადასახადიდან 2% მისი სურვილის მიხედვით მიმართავს ან კონკრეტულ ბიზნეს ინვესტიციაში და უკვე 10 წლის შემდეგ მიიღებს სარგებელს, ან მისი სურვილისამებ განსაზღვრავს და ამ თანხას, ანუ საშემოსავლოს 2% მიმართავს ჯანმრთელობის დაზღვევაში. მადლობა ნოდარ, პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა.